დავიწყე დელიზე Instagram-ზე ვარ დადუ ფოტოგრაფით. დავიწყე Facebook-ით და ამჟამად უკვე აქტიურად ვიყენებ Instagram-ს. ძირითადად მაინც ქორწილის ფოტოები მიდევს, რაშიც ჩემი თავი დავინახე, ესე ვთქვათ, ყველაზე მეტად წვილებთან მუშაობთ. ბევრი ფოლოვერი მას შემდეგ დამიგროვდა, რაც დავიწყე აქტიურად ფოტოების ატვირთვა იმის, რასაც ვიღებ პროფესიონალური აპარატით და არა ტელეფონით. გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ფოლოვერების მყავს, საკმაოდ ხშირად არის შემოთავაზებები სხვადასხვა პოსტზე ან სტორიზე. სიმართლე გითხრათ, ხშირად არ ვარ თანახმა, იმიტომ რომ მე ჩემი შეხედულებები მაქვს და ჩემი საქმე მაქვს, რაც ცოტა სათუთათ უდგები ამ ყველაფერს. რეალურად რასაც ვაკეთებ, რაზეც მუშაობ და როგორი რითმით ავირჩიე ცხოვრების, იმას პოსტავ ჩემს Instagram-ზე.